გამარჯობა. ამ ვიდეოში გაიგებ როგორ აწყო ოდისეი არკი. ეტაპი პირველი. აღმოაჩინე ოდისეი არკი. ოდისეი არკის გახსნის დროს დაიხმარე მეგობარი. პირველ რიგში მოაშორე დამცავი საფარი. მას შემდეგ, რაც სადგამს და ბანკონექტს ამოიღებ, კვლავ დაახურე დამცავი საფარი. გამოიჩინე სიფრთხილე ეკრანის ჰორიზონტალურად განთავსების დროს. ესეც ასე. ახლა კი შეამოწმე, რომ რამე ნაწილი არ გამოგრჩეს. ახლა კი დაიწყე აწყობა. თუ თან გაქვს გზამკვლევი, რომელიც მოყვება ოდისეი არკს, მაშინ სადგამის აწყობით დაიწყე. მოარგე სადგამი, შემდეგ შეატრიალე 90 გრადუსით, როგორც ნაჩვენებია. დააფიქსირე სადგამი ამ მდგომარეობაში და მოუჭირე ხრახს. შემდეგ კი მოუჭირე სადგამის ქვემოდან განთავსებულ ხრახნებს. მოკიდე სადგამს ხელი თავსა და ბოლოში და ფრთხილად დაწიე. შვენიერია, შენი პერსონალური გეიმინგ სამყაროს ოდისეი არკის აწყობა უკვე დაასრულე. ახლა კი დროა ოდისეი არკი შენთვის კომფორტულად მოირგო ეკრანის ქვემოდან აწევით. დაარეგულირე მისი სიმაღლე. როცა მაქსიმალურ სიმაღლეზე დააყენებ, გადმოხარე ეკრანი ერთ მხარეს. გადმოხარე ეკრანი ერთ მხარეს ოდისეი არკის გასაოცარი კოკპიტ რეჟიმით იმის მიხედვით, ჰორიზონტალურად თუ ვერტიკალურად გსურს ოდისეი არკის განთავსება. ამოატრიალე ეკრანი და მოირგე შენთვის სასურველი ხედვის კუთხით. ისე ამოვნე კოკპიტ რეჟიმის მრავალფეროვნებით. დეტალებს მოგვიანებით განვიხილავთ, მაგრამ ჯერ მოდი ჩავრთოთ შენი ოდისეი არკი. გააძრინე ბანკონექტი სადენი სადგომის შრილიდან და შემდეგ შეერთე ოდისეი არკთან. არ დაგავიწყდეს სადენის დაფიქსირება. გამოიყენე გზამკვლევი სადენების უსაფრთხო შეერთების მიზნით. ახლა კი შეაერთე სადენი ბანკონექტში და არ დაგავიწყდეს, რომ ასევე აქვს 4 ცალი HDMI 2.1 პორტი. ახლა კი ოდისეი არკი მზადაა ჩასართავად. ეს არის არკ დაიო, რომლითაც ოდისეი არკის მფლობელს მარტივად ამოიცნობ, მას ხელით ადვილად მართავ. არკ დაიოლ შეგიძლია დამოხდო მზის ენერგიით, ასევე USB-C დამტენით. პირველ რიგში მოაშორე დამცავი ლენტი. ახლა კი დააჭირე ჩართვის ღილაკს. ეს შენი ოდისეი არკია. მოდი გადავხედოთ ძირითად პარამეტრებს. ძალიან მარტივია, აი ნახავ. დავისმოთ არკ დაიალის კარგად გაცნობით. ეს ხმის მარეგულირებელი ღილაკებია. ეს კი წყარო სასარჩევი ღილაკია. მისი საშუალებით შეგიძლია აირჩიო, თუ რომელი წყაროდან გსურს კადრის მიღება. უკან დაბრუნების ღილაკს გადაყავხარ წინა მენიუზე. შევამოწმოთ მენიუს ღილაკი. მენიუ შენს ეკრანზე გამოჩნდება. ეს ძალიან ადვილია რა. შენ ეს შეძელი. შენ წარმატებულად გაიარე საწყისი ეტაპი.